Incident is Sarpisabajo Gamshu Punkse, Sadas fit Prilabis Ganshadabit, Resdilit, Turkmabajemas, Hakarfellos Mokalake, Ostach with Medicis, Roin Leonidze, Tamisio Jahis Avrebis Semis. Fit Prilabis Informati, Dasha Bulabis Gomareum, Zimiada, Androisatuis in Turkechi, Kala Kopisa, Antroposhari, and Gadakwani Lebi. Logotisini Ambobes, Hakarfellos Mokalakeps, Pizikur Shevratskopa, Turkulianis, Artsodnis Gamuts, Armoknuliga, Gebrobis Gamomiakanis. Თვითმხილველები აცხადებენ, რომ მოქალაქემ თურქი მებაჟის მითითება თურქულიანის არწონის გამო ვერ გაიგო და საზღვრის გადაკვეთა გააგრძელა, რასაც ინციდენტი მოყვა. Მოქალაქეები თურქი მებაჟეების მხრიდან უხეშ დამოკიდებულებაზე საუბრობენ და ამის დამადასტურებელ შემთხვევას იხსენებენ. Მომხდართან დაკავშირებით კომენტარს ამდრომდე არაკეთებენ თურქეთის საკონსულოში, თუმცა სარფისაბაჟოს ტერიტორიაზე თურქეთის კონსული ბათუმში ჩვენმა გადამღებმა ჯგუფმა დააფიქსირა. Ნაგლად ასე იგი. Ასე და თუ რამე უთხარი ფიზიკურად ასე ხელია. Თუ სახელმწიფო დონეზე ეს საკითხი არ დადგება და სახელმწიფო არ ეტყვის, რომ ჩემი მოქალაქეები, რომლებიც გადმოდიან კეთილი ინებენ და პატივი ეცინ და ისე მოექეცით, როგორც ჩვენი პოლიცია, ჩვენი მეზღვრე მესაზღვრეები ექცევიან, მანამდე არაფერი არ იქნება და ესე შეიძლება და შეიძლება ერთ დღეს აი ეს ყველაფერი ძალიან ცუდ რაღაცაში გადაიზარდოს.